კონფლიქტების მოგვარების ახალი გეგმა, რომელიც ქართველი ექსპერტების აზრით კრემლიდან მოდის, ქართულ-აფხაზურიდან ქართულ-ოსური კონფლიქტების დარეგულირების გეგმას ექსპერტების განცხადებით რუსული სააგენტოები ავრცელებენ. ახალი ხედვის მიხედვით ქართველი დევნილები საკუთარ ტერიტორიაზე საქართველოს მთავრობის მიერ აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის აღიარების სანაცვლოდ დაბრუნდებიან. კონფედერაციის რუსული გეგმის დეტალები და ქართველი ექსპერტების შეფასებები ნახეთ ანა გოჩაშვილის სიუჟეტში. Kartul Abkhazuri da Kartul Osuri konfliktis da regulirebis gegma. Mtavari idea, aghiareba Abkhazetis da Samkhret Osetis Kartul Abkhazuri da Kartul Osuri konfederatsiis shekmnis paralelurat. Proektis mikhedvit respublikebis gaqopis shemdeg unda daiqos kartveli lutalvilebis dabruneba, kholo tu Sakartvelo aghiarebs Samkhret Osetisa da Abkhazetis damouqidebulobas, am subyektebma unda datmon territoriebis natsili. Abkhazetma Kodoris kheoba Galis rayoni Ochamchirisa da Tqvarch ლის რაიონების ნაწილი, სამხრეთ ოსეთმა ახალგორის რაიონი, სნაურის რაიონის ნაწილი და ერედვი. Ეს არის ნაწყვეტი იმ პროექტიდან, რომელსაც რუსული სააგენტოები ავრცელებენ და ქართულ-აფხაზური და ქართულ-ოსური კონფლიქტის დარეგულირების გეგმას წარმოადგენენ. პროექტი კონფედერაციის შექმნას ისახავს მიზნად და მას მინიმუმ 49 წლიანი მოქმედების ვადა აქვს. Საიტი, რომელზეც ეს ინფორმაცია გავრცელდა, რადიკალურ ჩვენი მოპოვებული ინფორმაციით და რუსი ექსპერტების დადასტურებით არის დაახლოებული ზუსტად კრემლის საექსპერტო ჯგუფებთან. ექსპერტი კავკასიურ საკითხებში მამუკა არეშიძე ფიქრობს, რომ რუსულ საიტებზე გამოჩენილი გეგმა კრემლის პოზიციაა და ამით ისინი საზოგადოებრივი აზრის მოსინჯვას ცდილობენ. ამბობს, რომ გეგმა ორიგინალურია და რუსული მხარის ახლებურ ხედვას წარმოადგენს, რომელსაც კარგად განხილვა და განსჯა სჭირდება. ასაკურული ქართული მხარე არ დათანხმდება არაფერს. ეს ქართული მხარის სუდითვისება. აი ამ საკითხებში უკომპრომისება. ქართულ მხარეს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის მხოლოდ ნაწილობრივი გეგმა აქვს. ძალიან კარგი სტრატეგია, რომელიც ხელისუფლებამ შეიმუშავა და ძალიან კარგი სამოქმედო გეგმა. მაგრამ თვითონ თავისთავად ამ გეგმის მთავარი პლუსი მდგომარეობს იმაში, რომ ის ითვალისწინებს ეს ოსების და აფხაზების დაბრუნებას. მაგრამ ის არის გაწერილი არის, როგორ უნდა დაიბრუნოს ტერიტორიები ამ ხალხთან ერთად. ჩვენ თუ აღიარეთ, ეს ჯაჭვური რეაქციით აღიარებს მეორე უკვე მთელი მსოფლიო. როგორ ჩვენ ვაღიარებთ და ამერიკა არ აღიარებს, ან ბრიუსელი არ აღიარებს, ზღაპარია. კონფედერაციის შექმნა ამ ეტაპზე წარმოუდგენლად მიაჩნია ექსპერტ სოსო ცინცაძეს. ცინცაძე ამბობს, რომ ქართული მხარის მიერ სამხრეთ ოსეთისა და აფხაზეთის აღიარებას მსოფლიო აღიარება მოყვება და რუსეთის ეს ინიციატივაც სწორედ ამითაა გამოწვეული. ეხლა სამომავლოდ თუ საქართველო იქნება მიმზიდველი იმდენად ოსებისათვის და აფხაზებისათვის, არა, ისინი ყოველგვარი კონფედერაციის გარეშე შემოვლენ საქართველოს იურისდიქციაში, თქვათ ფედერაციის ჩარჩოებშიც. გეგმის მიხედვით ქართულ-აფხაზური და ქართულ-ოსური ტერიტორია 15-დან 49 წლამდე საერთაშორისო კომისიამ უნდა გააკონტროლოს, რომლის წევრებიც რუსეთის ევროკავშირისა და გაეროს წარმომადგენლები იქნებიან. ვითარება ამ ტერიტორიაზე უნდა განაგოს საერთაშორისო კომისარმა. მხარეებს უნდა ჰყავდეთ ლეგიტიმური ხელისუფლება. 49 წლის შემდეგ ჩატარდება რეფერენდუმი და ხალხი გადაწყვეტს დაბრუნდეს თუ არა საქართველოს როგორც სახელმწიფოს შემადგენლობაში. Organizebuli danashaulebrivi jgupi kartul politikashi sasjel aghsrulebis probazis da yuridiul sakitkhta dagmarebis saministrashi prezidentma politikuri oponentebi evropis khvada sva kveqnebshi matchoris rusetshi mogvaze kriminalebtan kavshirshi da danashaula argumentat ki avstriuli gamozieba moiqvana teona laliashvili giambobt imaze tu raspasukhoben politikuri oponentebi mikhail saakashvils da rogoria opozitsiis reaktsia prezidentets dghemandel ganxadebebze kriminalebi aram shishrebi kriminalebis mier da და ფინანსებული პოლიტიკური აქციები აუცილებლად ჩაფლავდებოდა და ვერანაირ საზოგადოებას ვერ მოხვდა საკნების, გალიევის და ქურდების ლოგიკას. ეს განცხადება მიხეილ სააკაშვილმა საჯელ აღსრულების პრობაციისა და იურიდიული დახმარების საკითხთა სამინისტროს თანამშრომლებთან შეხვედრაზე განაცხადა. პრეზიდენტი გერმანულ გამოცემა ფრანკფურტერ რანდშაუში გამოქვეყნებულ სტატიას გამოეხმაურა. წერილის მიხედვით ავსტრიის პოლიციამ ქართული ორგანიზებული დანაშაულებრივი ჯგუფის მიერ აქციების დაფინანსებასთან დაკავშირებით ანგარიში გამოაქვეყნა. ამ მასალებიდან კი ირკვეოდა, რომ ავსტრიაში და სხვადასხვა ევროპულ ქვეყნებში მყოფი ქართველი კანონიერი ქურდები ოპოზიციასთან ერთად საქართველოში სახელმწიფო გადატრიალებას გეგმავდნენ. ავსტრიის პოლიციამ გამოაქვეყნა დიდი ანგარიში, სადაც ნათლად არის ნაჩვენები, რომ საპროტესტო აქციებს თბილისში აფინანსებდა ქართული ორგანიზებული დანაშაული, მათ შორის ავსტრიიდან, მათ შორის სხვა ევროპული ქვეყნებიდან, რა თქმა უნდა რუსეთიდან. და
ამიტომ შემთხვევითი არ იყო ესთეტიკა ამ აქციების. საკნები, ქურდები, ქურდული ჟარგონი ტელევიზორში. Მე არ ვიცი, რა თქმა უნდა, საზოგადოების რაღაც პატარა ნაწილი ამას წამოეგო და აქტიურად ამან გაიტაცა. Მაგრამ ის, რომ ამას აფინანსებდა ქართული მაფია და მათ შორის უცხოური ცენტრების დახმარებით, ეს დადასტურებული ავსტრიის პოლიციის მიერ, ამაზე წერდა ევროპული პრესა და მე ფიქრობ, უნდა ჩვენოდეთ იმ პოლიტიკოსებს, რომელთ ამასთან იყვნენ ღიად ასოცირებული. Opozicijos ერთმა ნაწილმა პრეზიდენტის გამოსვლა უკომენტაროდ დატოვა, მეორე ნაწილმა კი კრიმინალი თავად პრეზიდენტს უწოდა. Opozicijos წევრები პრეზიდენტისაგან ბრალდებების არგუმენტირებას მოითხოვენ. Ჩვენ სახეს გვაქვს დღეს ხელისუფლება ბჭყალებში, მაგრამ რეალურად კრიმინალური ბანდა, რომელიც მართავს ქვეყანას ყოველგვარი წესისა და კანონის გარეშე. ამიტომ ამ ადამიანისგან თითისქნევა და ოპოზიციის მიმართ და საკუთარი ხალხის მიმართ ასეთი ეპითეტებით მოხსენიება ბუნებრივია გიტოებს ერთადერთ განცდას, რაც შეიძლება სწრაფად, რაც შეიძლება ორგანიზებულად და გონივრულად და გააზრებულად ესეთი ხელისუფალი უნდა ჩამოაცილო ქვეყნის სადავეებს. მთელი აფრიკის განმავლობაში მუდმივად იყო მცდელობა, რომ ოპოზიციის ლიდერებისთვის რაღაცნაირად დაებრალებინათ და ოპოზიციის თვლიანად სახელმწიფოს ღალატი, სხვა ქვეყანაზე მუშაობა, კრიმინალთან კავშირი და ასე შემდეგ და ამდენი ხნის განმავლობაში ჩვენ მუდმივად ვითხოვდით, რომ წარმოედგინათ მტკიცებულებები. მე დღესაც ვთხოვ ბატონ სააკაშვილს, წარმოადგინოს მტკიცებულებები, მაშინ როდესაც ჩვენ არაერთი მტკიცებულება წარმოადგინოთ, რომ დღევანდელი ხელისუფლება მოქმედებს როგორც კრიმინალური მენტალიტეტის ხელისუფლება, რომელიც ზუსტად ასე არაფრის გულისთვის ადამიანებს უჯდება წილში, ართმევს თავის ქონებას, აპატიმრებს უდანაშაულოდ ჟის, გამოსაცხის თხოვს, ოჯახის წევრებს ძევლად იყვანს და ასე შემდეგ. მიხეილ სააკაშვილმა შეხვედრაზე ისიც გაიხსენა, თუ როგორ ებრძოდნენ აქციების ორგანიზატორი ოპოზიციონერები ბაჩო ახალაიას. სააკაშვილის აზრით, ახალაიამ საჯელახსრულების ხელმძღვანელად დანიშნვისთანავე კრიმინალებთან აქტიურად ბრძოლა დაიწყო და ოპოზიციის კრიტიკაც ამის გამო დაიმსახურა. Пикассос ცნობილი ტილო დონ კიხოტი თბილისში აღმოაჩინეს ნამუშევარს ერთ-ერთ ოჯახში ხელოვნებად მცოდნე მიაგნო და ლილებანიძე ამბობს, რომ ტილო ორიგინალია. ფლობელები კი აცხადებენ, რომ სურათი ასლია და ის ახლობელმა უცხოეთიდან გამოგზავნათ. პიკასომ ეს ნამუშევარი 1955 წლის 10-11 აგვისტოს შექმნა. ასლი თუ ორიგინალი დონ კიხოტის მხატვრული სიმბოლოს შესახებ სპეციალისტების მოსაზრებებს თამუნა გრძელიძის სიუჟეტში გაეცნობით. ნახატი, რომელიც ხელოვნებად მცოდნე და ლილებანიძეს ხელში უჭირავს, ესპანელი მხატვრის პიკასოს ცნობილი ნამუშევრის დონ კიხოტის რეპროდუქციაა. მისი აზრით, ორიგინალიც თბილისშია, ერთ-ერთ ოჯახში. და ლილებანიძემ გრაფიკული ნახატი მეგობრებთან შემთხვევით აღმოაჩინა. ხელოვნებად მცოდნის ყურადღება სხვა რეპროდუქციებისაგან განსხვავებულმა ფერებმა მიიპყრო. დაკვირვების შემდეგ ის სენსაციურ დასკვნამდე მივიდა. შესაძლებელია, რომ ეს არის პიკასოს ხელით გაკეთებული. ეს ნამუშევარი როგორც ირკვევა, მე რო დავნახე, ეს არ არის ანაბეჭდი, ეს არის ხელით შესრულებული ორიგინალი, რომელიც არის შესრულებული ძალიან იშვიათი მასალით. პიკასომ დონ კიხოტი 1955 წლის აგვისტოში შექმნა. ხატვარმა იმ დროისათვის ძალიან იშვიათი ფლომასტერი გამოიყენა. დალილებანიძე ამბობს, რომ იმ პერიოდში პიკასო ამ მასალით ნამდვილად მუშაობდა. ქაღალდზე შესრულებულ ნახატში ესპანელი მხატვარი ორ ფერს იყენებს. ესენია ღია ცისფერი და მუქი ლურჯი. ლუი არაგონმა მას დაუკვეთა ეს ყოველკვირეული სალიტერატურო გაზეთისთვის. ეს გაკეთდა ამ გაზეთისთვის. აი ეს ზომა, რა ზომაც არის ეს ნამუშევარი, რომელიც მე ვნახე. ზუსტად ემთხვევა იმ გაზეთის ფორმატს. დონ კიხოტი ერთ-ერთ თბილისურ ოჯახში, რომელსაც საკუთარი ბინაობის გამხელა ჯერ არ სურს შემთხვევით აღმოჩნდა. პიკასოს ნამუშევარი მათ აჩუქეს, ისე რომ არც მჩუქებელმა და არც აჩუქრის მიმღებმა არ იცოდა, რა საგანძურთან ჰქონდა საქმე. სამხატვრო აკადემიის ფერწერის ფაკულტეტის დეკანი ამბობს, რომ 1955 წელს შესრულებული ეს ნამუშევარი პიკასოს შემოქმედებაში ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ნახატია. დავით ალექსიძის თქმით, საქართველოში პიკასო რამდენიმე ადამიანის პირად კოლექციაშია დაცული, ამიტომ მას პიკასოს თბილისში აღმოჩენა არ აოცებს. სრულიად შესაძლებელია, რომ რომელიმე კერძო კოლექციონერის ხელში მოხვედრილიყო პიკასოს ორიგინალი. იმიტომ რომ ეს არ არის დაუშვათ რაღაც სენსაციური მოვლენა. პირადად მე ვიცნობ ერთორ ადამიანს, ვისაც აქვს პიკასოს ორიგინალები, მაგრამ ნახა ეს რა თქმა უნდა არ არის ფერწერული ტილოები, არის ოფორტები, არის გრავიურები.
დღეს ყველა თანხდება, რომ ნახატ შესწავლა სჭირდება. Ვარაუდობენ, რომ ამისათვის სპეციალური კომისიაც შეიქმნება. რაბედი ეწევა დონ კიხოტს თუ გაირკვა, რომ ის ორიგინალია, ჯერ არავინ იცის.